10 მაისს ცაზე ერთ-ერთი ყველაზე ჰარმონიული და უხმოსავლიანი ასპექტი იქმნება. სტაბილური მზე კუროში მეგობრულ კავშირს ამყარებს დიდ გამაფართოებელთან, იუპიტერთან, რომელიც ახლა კირჩხიბის მზრუნველ ნიშანში იმყოფება. ტყუპებისთვის ეს ასპექტი ნამდვილი მწვანე შუქია მატერიალური და ემოციური კეთილდღეობისკენ. რას მოიტანს ეს იღბლიანი შეხვედრა? სამყარო განსაკუთრებით გულუხვია. მოსალოდნელია მოულოდნელი შემოსავალი, პრემია, ან ისეთი ფინანსური შესაძლებლობა, რომელსაც არ ელოდით. იდეალური დროა ფულის საშოვნელად. იუპიტერი კირჩხიბში ჩვენს შინაგან სამყაროსა და ახლო წრეზე ზრუნავს. დღეს იგრძნობთ განსაკუთრებულ სიტყვასა და მხარდაჭერას იმ ადამიანებისგან, ვინც თქვენთვის ძვირფასია. თუ გინდოდათ თქვენს გარშემო საიმედო ადამიანების შემოკრება, დღეს მოკავშირეები თავისით გამოჩნდებიან. ეს არის სწრაფი, მაგრამ ძალიან ეფექტური ენერგია, რომელიც მაისის საერთო წარმატებულ ფონს ქმნის. პიკი, 10 მაისი საუკეთესო დღე ფინანსური ტრანზაქციებისთვის, მოლაპარაკებებისთვის ან ძვირფასი ნივთების შესაძენად. გავლენა იგრძნობა 8-დან 12 მაისამდე. ამ პერიოდში გაჩენილი იდეები ხშირად დიდ მოგებაზეა ორიენტირებული. ამ დღეს დაწყებული პროექტები ან დათესილი ფინანსური თესლი მომდევნო კვირების განმავლობაში გამოიღებს ნაყოფს. ნუ შეგეშინდებათ ამბიციური გეგმების. დღეს თქვენი ინტუიცია ზუსტად გკარნახობთ, სად არის ფული და სად ნამდვილი ერთგულება. გამოიყენეთ ეს შანსი თქვენი ოქროს ფონდის გასაზრდელად. აბა, ტყუპებო, მზად ხართ მოულოდნელი სიურპრიზებისთვის? რა არის ის ერთი რამ, რაშიც ყველაზე მეტად გჭირდებათ იღბალი? დაწერეთ კომენტარებში.